Au găsit iară în Australia. Mersi. O că ai roța mea trebuit. Mă gândeam că sunt colegi, sunt agresați, sunt hospitaluri, sector și șecnil probleme, da, pirul și Cristian Democratovi, mă uitau de pheli supleba, sunt activ, urecea aerius, hospitaluri, sector și vin din ares, rulie, dar agensa, procesi, adgan, ieșul, izbaște, savat, oposirgul, gavin, care bul, maulene, vițhat, obstrom, gdzel de baganukit, haoba, privatizații, scuthit, rad stajic, ogerki, de ucina, heli supleba, izdros, asia, hali savat, opos proiectit, rasa cucoșeci, da, asobit, calificiuri, echimi, samușau adgan. Და შეილახა ამ ადამიანების პროფესიული ღირსება. Დღესაც ჩვენ ხედავთ, რომ ჰოსპიტალური სექტორი და განსაკუთრებით საავადმყოფოების პრივატიზაციის პროცესი ხასიათდება იმით, რომ აქ მნიშვნელოვანი არის სრულიად საეჭვო რეპუტაციის კომპანიების თუ ფიზიკური პირების ბიზნეს ინტერესები და არა ექიმების და პაციენტების ინტერესები და მათი უფლებები. Ხოლო ხელისუფლების პასიურობა და უმოქმედობა ეს აღიქმება როგორც ამ ძალიან მავნე ტენდენციის გაგრძელება და პრაქტიკულად ირიბი ხელში შეწყობა. Მაშინ როდესაც საზოგადოება ელოდება ხელისუფლებისგან იმის დემონსტრირებას, რომ ჯანდაცვაში პოლიტიკა შეიცვალა და რომ ახალ ხელისუფლებას აქვს წინამორბედისგან განსხვავებული ხედვა ჰოსპიტალური სექტორის პრივატიზაციაზე, როდესაც არის საუბარი, და რაც მთავარია იმის გარკვევას, თუ რაში მდგომარეობს ეს ხედვა და ზოგადად როგორ ხედავს ამ დარგის განვითარებას ახალი ხელისუფლება. Ეს რაც ეხება ზოგად სფეროს, თუმცა კონკრეტულად როდესაც საუბარი არის იაშვილის სახელობის ბავშვთა საავადმყოფოზე და იმ რამდენიმე კლინიკაზე, რომლის ირგვლივაც აგორდა ეს სკანდალი, აქ არის რამდენიმე კითხვა, რომელსაც პირველ რიგში უნდა გაეცეს პასუხი და მთავარი ალბათ ის არის, საერთოდ რამდენად კანონიერად განხორციელდა ეს გასხვისება. Ჰქონდა თუ არა ქართულ მხარეს თურქული კომპანიისთვის ამ საავადმყოფოების მიყიდვის უფლება, რადგანაც თავად იმ ადამიანთა ჯგუფმა, ქართულ მფლობელობაზე არის საუბარი, სახელმწიფოსგან ეს ქონება შეიძინა გარკვეული ვალდებულებების სანაცვლოდ. Საკმაოდ მსხვილი თანხის ინვესტირებაზე იყო საუბარი და ეს ვალდებულებები არ შესრულდა. Და როდესაც ვალდებულებები არ სრულდება, ბუნებრივია ქონების გაყიდვა კანონიერი ნამდვილად არ არის. Ასევე ალბათ უნდა გაირკვეს ის, თუ საერთოდ როგორ აღმოჩნდა ძალიან მცირე ჯგუფის ხელში ქვეყანაში თითქმის ყველა კლინიკა, რომელიც დაკავშირებული არის დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობასთან, არა მხოლოდ დედაქალაქში, არამედ მთელი ქვეყნის მასშტაბით. Რა დამსახურების თუ რა უპირატესობის გამო მიენიჭათ მათ უფლება, რომ სახელმწიფოსგან აეღოთ ასეთი ძვირფასი და სტრატეგიული მნიშვნელობის მქონე ობიექტები და რაც თავერე შემდეგ ვალდებულებების არ შესრულების შემდეგ გაესხვისებინათ ის ამ თურქულ კომპანიას. Თუმცა ეს კითხვები უნდა დასვას არა რომელიმე პოლიტიკურმა პარტიამ ან ექიმთა ჯგუფმა, არამედ უნდა დასვას ხელისუფლებამ შესაბამისი უწყებების მეშვეობიდან. Მხოლოდ ამის შემდეგ უნდა გაირკვეს ამ საავადმყოფოების მფლობელობის საკითხი და ალბათ ეს თავისთავად მოაგვარებს იმ პრობლემებს, რომლებიც შეიქმნა კონკრეტულად იაშვილის სახელობის ბავშვთა საავადმყოფოში. Ასევე მნიშვნელოვანი არის ერთი გარემოება და საკმაოდ სერიოზული ბერკეტი, რომელსაც ხელისუფლება დღეს არ იყენებს. Ეს არის ის, რომ ჯანდაცვაში და კონკრეტულად როდესაც ბავშვთა მედიცინაზე არის საუბარი, სახელმწიფო და სახელმწიფო ბიუჯეტი არის ყველაზე მსხვილი გადამხდელი. Ყველა ეს საავადმყოფო პრაქტიკულად იკვებება სახელმწიფო ბიუჯეტიდან იმ პროგრამების მეშვეობით, რომლებიც არის დაფინანსებული ხელისუფლების მიერ. ეს აძლევს უფლებას სახელმწიფოს, რომ აქტიურად ჩაერიოს და არ იყოს გულგრილი იმ პრობლემების მიმართ, რომლებიც არის საავადმყოფოში, სადაც იხარჯება სახელმწიფო ფული და სადაც მკურნალობენ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები. სამწუხაროდ ამ ბერკეტსაც ხელისუფლება არ იყენებს. Და არის კიდევ ერთი ძალიან ჩვენთვის საინტერესო თემა, რომელიც წამოვიდა სამედიცინო საზოგადოებიდან, ეს არის ალტერნატიული სახელმწიფო ბავშვთა ცენტრის შექმნის იდეა. Თუ კი ასეთი რამ მიარსებებს, მაშინ ჩვენ არ მოგვიწევს ძალიან უხერხული მსჯელობა იმის თაობაზე, უნდა ჩაერიოს თუ არა ხელისუფლება კერძო კომპანიის საქმეებში, ან რამდენად მიზანშეწონილია, რომ ქვეყანაში ყველაზე მსხვილი ბავშვთა რესპუბლიკური საავადმყოფო იყოს უცხოური თურქული თუ რომელიმე სხვა ქვეყნის კომპანიის მფლობელობის ქვეშ. Თუ კი ვამბობთ, რომ ბავშვთა ჯანმრთელობა და მომავალი არის სახელმწიფო მნიშვნელობის და სტრატეგიული ობიექტი ჯანდაცვაში, მაშინ რა თქმა
რეფორმა უნდა როგორც ხდება ყველა ნორმალურ ქვეყანაში ეს ობიექტი უნდა იყოს სახელმწიფოს ფლობელობაში თუმცა კერძო მენეჯმენტით ეს რა თქმა უნდა არ არის გამორიცხული დღეს ძალიან მარტივად შეიძლება პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში მოგვარდეს ეს სიტუაცია თუ კი დაარსდება ალტერნატიული ბავშვთა ცენტრი რომელიც გამოცხადება სახელმწიფო მნიშვნელობის ცენტრად რომელიც ასევე შეასრულებს ყველა იმ მიიღებს მონაწილეობას სახელმწიფო პროგრამებში და შეასრულებს იმ დაუშვებს ვალდებულებებს რაც აქვს სხვა კერძო კომპანიებს და რაც გაუწევს ჯანსაღ კონკურენციას ყველა კერძო კლინიკას და ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი მოდელი რომელიც წარმატებულად მუშაობს ბევრ ქვეყანაში როდესაც კერძო და სახელმწიფო კლინიკები ერთმანეთს ეჯიბრებიან იმაში თუ რომელი უკეთესი ხარისხით და უფრო უკეთესად მოემსახურება პაციენტებს ეს არის ის რამდენიმე მოდელი და სქემა რასაც თავაზობს სამედიცინო საზოგადოება ხელისუფლებას და ითხოვს ჩარევას და პრობლემებში პრობლემების მოგვარებას და თანადგომას ამ თულ სიტუაციაში ფიქრობთ რომ ხელისუფლებამ არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება დაიკავოს პასიური მაყურებლის როლი დღეს და აუცილებელია რომ თანადგომა გამოუცხადოს ერთისხრო სამედიცინო საზოგადოებას რომელიც წლების განმავლობაში პრაქტიკულად მსხვერპლი არის ჯანდაცვის სფეროში განხორციელებული რეფორმების და მეორე მხრივ მართლაც ერთხელ და სამუდამოდ უნდა განისაზღვროს რა არის ჯანდაცვაში ჩვენთვის სტრატეგიული მნიშვნელობის დარგები არის თუ არა ასეთი ბავშვთა ჯანმრთელობა და ნამდვილად არის თუ კი ეს პროფესიონალების გადასაწყვეტი იქნება და ის რომ ასეთი მნიშვნელოვანი ობიექტები ნამდვილად უნდა იყოს სახელმწიფოს მფარველობის, მფლობელობის და მეთვალყურეობის ქვეშ. დღეს ნამდვილად არის შექმნილი ესეთი სკანდალური სიტუაცია, რომელიც სწრაფ რეაგირებას იწყებს და ძალიან გულდასაწყვეტია, რომ ხელისუფლება იჩენს ასეთ პასიურობას და პრინციპში იფარგლება იმ პოზიციით, რომ მას აქვს ინფორმაცია მიმდინარე მოვლენების შესახებ. მხოლოდ ინფორმაციის ფლობა დღეს ნამდვილად არ არის საკმარისი. თუმცა ამ შემთხვევაში მე დარწმუნებით შემიძლია გითხრათ რომ დღეს შექმნილი სკანდალური სიტუაცია არის იმის მიზეზი არის იმის შედეგი რომ მთელი წლის განმავლობაში სახელმწიფო არ დაინტერესდა იმით როგორ აღმოჩნდა აი მე რაც გითხარით ქართველი მფლობელების ხელში ადამიანთა მცირე ჯგუფის ხელში ასეთი მსხვილი ობიექტები ხო როგორ რაგარიგების საფუძველზე მოხდა ისე რომ პრაქტიკულად ყველა დაწესებულება დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობაზე ზრუნვის ყველა დაწესებულება იყო ერთი მცირე ჯგუფის ხელში რომელიც არასრულებდა თვეების განმავლობაში თავის ვალდებულებებს და იქ იყო კონკრეტული გრაფიკი როგორ და რათან ხა უნდა ჩაედოთ და რა უნდა გაეკეთებინათ ეს გრაფიკი ირღვეოდა ამას არავინ არ მიაქცია ყურადღება და ბუნებრივია შემდეგ ამ ჯგუფმა პრაქტიკულად კრიმინალური სქემით მოეშორა ეს ხომება ხო აქამდე რო ყოფილიყო ყურადღება და ინტერესება და ასე ვთქვათ მართლაც სათანადო რეაგირება ამ გარიგებაზე ხო მაშინ რა თქმა უნდა დღევანდელ სიტუაციას ჩვენ არ მივიღებთ ხო არანორმალურია ის რომ პრაქტიკულად ტელევიზიით და აქციის შემდეგ იგებს ჯანდაცვის სფეროს ხელმძღვანელობა ის რომ აქ თურმე რაღაცა ხდება და თურმე საჭირო არის მათი ჩარევა ის რომ ხდებოდა და ხდებოდა წლების განმავლობაში და ჯერ კიდევ როდის 2006 წლიდან დაიწყო ეს ასე ახალი საავადმყოფოს პროექტი და ჰოსპიტალური სექტორის რეფორმა ხო იმ დროიდან მოყოლებული არის ძალიან ბევრი პრობლემა და ერთმანეთზე მიწყობილი რაღაცა ფარული შეთანხმებები გარიგებები მაქინაციები რაც ნამდვილად და საჭიროებდა დალაგებას ახალი ხელისუფლების მოსვლის ალბათ პირველივე დღეებიდან. თუ გამოძიების მიმდინარეობის პროცესში ეს გასხვისება ვერ მოხდებოდა, ხო ესე იგი არ არის სათანადო დონეზე ეს საკითხი დაყენებული. იტო წარმოუდგენელია საქმე იყოს პროკურატურაში ხდებოდეს გამოძიება და მაშინ მოხდა გასხვისება. თუ ეს ასე ამ შემთხვევაში მით უმეტეს უკანონოა, ხო, ეს შეთანხმება. ასე რომ ამას სჭირდება ყველაფერს გარკვევა და ამას სჭირდება რეაგირება და არა ისეთი სიტუაცია, როდესაც ექიმები იძულებული არიან დადგნენ ქუჩაში და კამერების წინ ილაპარაკონ ისეთი რაღაცები, რაც ნუ არავის არ სიამოვნებს, მოისმინოს და უბრალოდ არ არის სალაპარაკო.